რომ ქრისტეში ვპოვეთ კიდევაც მემკვიდრეობა წინასწარ და მემკვიდრეობა თან წინასწარ განწესებულება, წინასწარ ჩვენ ადგილი გვაქვს, მამაჩემის სახლში მრავალი სავანია. წინასწარ განწესებულება მისი განჩინების თანახმად. განჩინება, მისი განჩინება, მისი აბსოლუტური შეუვალი ნება, ნებისმიერი ნებისაებრ განჩინება. რას ნიშნავს ეს? და იგი ყოველივეს იქმს თავისი ნების გადაწყვეტილებით, ესე იგი მისი განჩინებაა და რასაც უნდა იმას გააკეთებს თავისი ნების გადაწყვეტილებით, თუ ჩვენ მას დავემორჩილებით, ვხდებით მემკვიდრენი, ანუ მისი მემკვიდრე, მკვიდრი, მისი მემკვიდრე. უბრალოდ ამ სამყაროში შემავალი რაღაც ნაწილაკი კი არა. მისი მემკვიდრე ვხდებით, რა ხდება ამ დროს? რათა ვიყოთ მისი დიდების საქებად ჩვენ. რას ნიშნავს მისი დიდების საქება? რაში სჭირდება ეხლა ღმერთს თეოდორეს ქება? ეს სჭირდება არა ღმერთს, არა მე მჭირდება. ესე იგი ეს ნიშნავს მისი დიდების საქებად ამ სამყაროში ვხდები მისი მემკვიდრე, მისი დიდების საქებად ნიშნავს, რომ მე ვხედავ. მე ცხოველი არა ვარ. მე ვხედავ ღმერთს, მის დიდებულებას და მასთან კავშირი მაქვს პიროვნული. მე ვხედავ მას და აღფრთოვანებული და უბედნიერესი ვარ მასთან კავშირით, მისი დიდებულებით და ამ დებულების აღქმელი იმიტომ ვარ, რომ რატო ვარ მე ამ დიდებულების აღქმელი? ამას იოანე მოციქული სცემს პასუხს, იმიტომ რომ მეც ისეთი ვარ, როგორიც ის არის. მისი მსგავსი ვარ, გესმით? მე დავინახე, რომ და ეგეთი ვარ მეც, გესმის? მისი მადლით, მისი წყალობით. აი ეს ადგილი მაქვს. ეს ადგილი მაქვს სამყაროში.